საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი დღეს ლატვიის პრეზიდენტ შეხვდა ილია მეორემ ვალდას ზალტერსი მეუღლესთან და მთავრობის წევრებთან ერთად მიიღო. ერთი საათის განმავლობაში პრეზიდენტი და უწმინდესი საქართველოს ოკუპირებული რეგიონების შესახებ საუბრობდნენ. აუდიენციის დასრულების შემდეგ პატრიარქმა განაცხადა, რომ საქართველოსთვის საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა მნიშვნელოვანია. უწმინდეს შეხვედრისათვის ზალტერსმა მადლობა გადაუხადა. Очень рад. Как вам выходит тромлореба Сакарцеловши? Лицом Дарвеулия, Тердовьялуги, Тудьядуба, Чайни Перкунца, да, Мерфихрабрам, Эсвизит, Амвизит, Цехнебо, Цалиян. Каждый момовали, да. Была персгазетепс, Латвия. Потом комплименты сахарства. Ძალიან მოხარული ვარ ჩემთვის დიდი პატივია რომ მისმა უწმინდესობამ მომიპატიჟა. ჩვენ საპატრიარქოში მცირეხნიანი საუბარი ქონდა და იმ თემებზე ვისაუბრეთ, რაც პატრიარქმა უკვე მოგახსენათ.